ბელგიის საჰაერო ძალებმა ქვეყნის სამხედრო ავიაციისთვის მნიშვნელოვანი ისტორიული ეტაპი აღნიშნეს. ფლორენისის ავიაბაზაზე ოფიციალურად მიიღეს პირველი 3 F-35 ტიპის მებრძოლი გამონადგურებელი თვითმფრინავი. ახალი თაობის ავიაგამონადგურებლების მიღებას ბელგიის მეფე ფილიპი დაესწრო. ბელგია ეტაპობრივად ანაცვლებს თითქმის 40 წლიანი გამოცდილების მქონე F-16 ტიპის თვითმფრინავებს ეროვნული თავდაცვის შესაძლებლობების გასაძლიერებლად. ქვეყნის სამხედრო მაღალჩინოსნები ახალი ავიაგამონადგურებლების გამორჩეულ შესაძლებლობებზე საუბრობენ. პილოტისთვის აუცილებელია მუდმივად ადაპტირდეს მტრის ტაქტიკებზე. დღეს ეს არის ერთ-ერთი რეალური საფრთხე და მინდა აღვნიშნო, რომ ეს გამონადგურებელი ნამდვილად განკუთვნილია ამ გამოწვევისთვის. იმ სენსორების წყალობით, რაც მე მაქვს, შემიძლია აღმოვაჩინო პატარა საფრთხეებიც კი, რომლებიც დაბალ სიმაღლეზე შეგვიძლია შევნიშნოთ. მსოფლიოში მხოლოდ ამ თვითმფრინავს შეუძლია ამის გაკეთება. ბელგიის თავდაცვის ძალების ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ახალი თაობის ავიაცია პილოტებს უპრეცედენტო ოპერატიულ უპირატესობას აძლევს. F-35-ები ჩვენს პილოტებს ანიჭებს უპრეცედენტო ოპერატიულ ძალას, შორმანძილზე დანახვა, სწრაფი რეაგირება და ზუსტი დარტყმა მანამ, სანამ მტერი მათი არსებობის შესახებ გაიგებს. თანამედროვე ომში სწორედ ეს წყვეტს ყველაფერს. უკრაინის ომი ნათლად გვაჩვენებს, რა ხდება მაშინ, როცა არც ერთ მხარეს არ აქვს ცის კონტროლი. შედეგად ვიღებთ ხანგრძლივ და დამღლელ ომს ყველა რესურსის ამოწურვამდე. ბელგია გეგმავს 2030 წლამდე F-35 ტიპის საბრძოლო თვითმფრინავებით ფლოტის გაზრდას 34 ერთეულამდე, რაც ქვეყნის სამხედრო ავიაციას მთლიანად ახალ სტანდარტზე გადაიყვანს.